ერთი საათით ადრე უნდა გახვიდე, რომ შენ სამსახურში მიხვიდე ისიც ქალაქში და თუ ცოტა შორს ხარ, ვერ მიხვალ 2 საათს. ორ პერესად გასაკეთებს ერთი 9 ნომერი. 16 ნომერი დატვირთული. გზა ისეც გაგვიძვირა. 70 თეთრია და ცარიელი არასდროს არ. მგზავრობაც გაძვირდა. მგზავრობა პირველ რიგში არ უნდა გაძვირებულიყო. მგზავრობაც გაძვირებულია და პროდუქტიც და ყველაფერიც, კომუნალური გადასახადებიც და ძალიან სულ ყველაფერი გაძვირებულია, ძალიან რთული და გაძვირებული ცხოვრება გვაქვს. ხელფასი ცოტა. მთავრობის ყველა მიცის რომ მთავრობის ბრალია ეს ყველაფერი. ყოველი არჩევნების დროს ვიღებ დაპირებებს, მაგრამ იმედებს ვიცვიებენ. თქვენ რას ეტყოდით ოცნების მთავრობას? რას ეტყოდით და მადლობელი ვართ 20 ლარი გაგიზარდეს პენსია და სად წევიყოთ არ ვიცი. 20 ლარი. მათი დაპირებები. პროდუქტები გაიაფთაო, თქვათ კვერცხი გაიაფთა 2 თეთრითო. რამე არ გაიაფებულა რა და გახდა 15 რა ყველაფერი გაძვირებულია. 60 კაპიკი მოწრებულა კლეტკას მაგირა. ამდენი გაჭირვებული ხალხი, ამდენი გაჭირვებული ცხოვრება, ამდენი სოციალურად დაუცველია. მათ უნდან რომ სოციალურად დაუცველი არ ყავდეთ. გადამოწმებს აკეთებენ. მედიკამენტები გაძვირებულია. როგორ? განხენილად არ ვართ ახლა როგორც ასეთი. ძალიან გაჭირვებაშია ხალხი. ძალიან გაჭირვებაში.